Vizina Ivanishvili stuis naqid baobabebs transporturebistvis amzadeben asolovani kheebis shesakheb afrikuli media akhal kadrebs avtseleps komentars aketebs kartveli investori da Ivanishvilitan dakavshirebuli Georgi Gvasalia romelits jurnalistus umtkitsebs rom zustad iset garemos sheukhnian nakhvarsaukunovan kheebs sakartveloshi rogorits Kenis sanapiro zolze arsebul khalak Kilipshia gagakhzenebt baobabebis shesakheb pirveli reportaji shabatis formulashi 29 oktobers gavida operatsia baobabi reportaji Autorii Nino Varzilașvili și Amoguerțeba, Birda Prieteș și se contacteba colegul Pskenia și Nino. Guthari Rea, Hali Kadrebi, de comentarii, Birda Urțelta. Tia, es Kadrebi, Roman Sacahla, Makorebel, Sukureb, da Birda Prieteș și Vcel de Bakeni, Urmedie și sa televizio medie și ramdenime reportaj și momzat de Ekhebis, Export, Tandakau și Rabit, de Rogurs, medie și Ceren, de Aquebia, Nesari, Sorasi, de Huta Slam, de Pauba Bebi, Roman Ta, Exportit, Skeni, de Igegmeba, Sakartolos, Mimartulebit. Certis mhriv, ჩვენ მთელი უკვე ეს პერიოდი ავცდილობთ დაუკავშირდეთ Გიორგი Gvasalias, რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის წარმომადგენელი ადგილზე. Ამ შესახებ ფორმულას ინფორმაცია დაუდასტურა პაატა სულაბერიძემ, შეკვეთილის დენდროლოგიური პარკის დირექტორმა, როდესაც შაბათის ფორმულა დაუკავშირდა მას. პაატა სულაბერიძემ თქვა, რომ კენიაში იყო, აფრიკაში იყო პრობლემები, თუმცა დამკვეთი ნამდვილად იყო ივანიშვილი, რომელსაც სურდა, რომ ბაობები გადმოერგო საქართველოს. Kadmurkvasan dakavshirebit chventan kartul mediastan komentars araketebs Gvasalia, Kenyur medias ki eobneba, rom am kheebis kadmurkva igegmeba specialur unikalur parkshi, sadats svadasva kontinentidan ukve aris gadatanili svadasva mtsenareebi, aseve Gvasalia arzmuneps kenielebs, rom sakartveloshi shesadzlebelia sheiknas afrikuli klimati. Ჩვენი პარკი საქართველოში უნიკალურია. Იქ სხვადასხვა კონტინენტიდან დიდი რაოდენობის განსაკუთრებული ხეებია ჩამოტანილი. Ჩვენ ყველა ხეს განსაკუთრებულ კლიმატურ პირობებს ვუქმნით. Მაგალითად, ბაობაბებისთვის სპეციალურად კილიფის მსგავსი გარემო პირობები იქმნება. Kilipidan ჯერჯერობით ვერ ხდება ტრანსპორტირება, იმიტომ რომ ადგილობრივი გარემოს დამცველი ორგანიზაციები და აქტივისტები აპროტესტებენ ბაობაბების გატანას ქვეყნიდან, ამბობენ რომ ეს იქნება დამღუპველად ცუდი კილიფისთვის, იმ ქალაქისთვის, საიდანაც ხდება ამ ხეების წამოღება, რადგან ეს არის რამდენიმე რამის წყარო აფრიკაში, ამბობენ რომ ტურიზმის და ეს არის განსაკუთრებული ხეები, რადგან როგორც თავად გარემოს დამცველები აფრიკაში ამბობენ, Gvasalia ეძებს განსაკუთრებულ ხეებს 200-დან 500 წლამდე, ისეთ ხეებს, რომელსაც სადაც უკვე აქვს ნაყოფი და ეს ნაყოფი არის დამატებითი კვების წყარო ადგილობრივებისთვის. Სწორედ ამიტომ შესულია ეს საქმე ადგილობრივ სასამართლოში და სასამართლოს პირველადი გადაწყვეტილებით, როგორც არის ცნობილი, გაჩერებული არის ხეების ექსპორტირება, თუმცა ჯერჯერობით სასამართლო განხილვები არ არის დასრულებული და საბოლოო პასუხი Gvasalia კომპანიას არ აქვს, მოახერხებს თუ არა ხეების წამოღებას აფრიკიდან საქართველოში. Ჩვენ ვეწინააღმდეგებით ბაობაბების ექსპორტს. Აქ უკვე აღარ დარჩება ხეები ექსპორტირების შემდეგ. ექსპორტირებისთვის ნებართვა ნიშნავს, რომ ჩვენ აღარ გჭირდება ეს ხეები. Მათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განსაკუთრებით აქაური მცხოვრებლებისთვის. Ჩვენ ვცდილობთ, რომ შევეწინააღმდეგოთ ბაობაბების გატანას. Საბოლოოდ გაიმარჯვებენ თუ არა აფრიკელი გარემოს დამცველები ამ დავაში, სავარაუდოდ ცოტა ხანში გახდება ცნობილი, თუმცა ფაქტი არის ერთი, რომ ივანიშვილს მოაქვს ხეები აფრიკიდან საქართველოში და ადგილობრივებს ეუბნება, რომ ჩვენთან შესაძლებელია შეიქმნას ზუსტად ის კლიმატი, რაც არის კილიფიში, როგორც შაბათის ფორმულასთვის გახდა ცნობილი, ამ ხეების გადმორგვა იგეგმებოდა თაბორის მთაზე, მშენებარე პანორამა თბილისის ტერიტორიაზე.